დევიდ ლინჩის ფონდის წარმომადგენლები რადიო ჰოლდინგ ფორტუნას სტუმრობდნენ, სადაც ჰოლდინგის ხელმძღვანელობას მათ სამომავლო გეგმებზე ესაუბრდნენ. დევიდ ლინჩის წარმომადგენლობა ოქროს სტანდარტად აღიარებულ რადიო ჰოლდინგში სტუმრობით აღფრთოვანებულები დარჩნენ. მათ უშუალოდ ნახეს ჰოლდინგში შემავალი სხვადასხვა მედია საშუალებების მუშაობის პროცესი, იხლეს მთლიანი ჰოლდინგი და აღნიშნეს, რომ სამუშაო სივრცე საკმაოდ გამორჩეულია. სტუმრებს შორის იყვნენ სერტიფიცირებული მრჩეველი იურიდიულ საკითხებში ბილ გოლდშტეინი და დევიდ ლინჩის ფონდის სამართლოს წევრი ჯოანა პლაპსკი. დევიდ ლინჩის ფონდი დაახლოებით 10 წლის წინ დავაარსეთ. ალბათ ბევრმა ადამიანმა არც იცის, თუ სად არის საქართველო. მეც არ ვიცოდი, მაგრამ ჩამოვედი და მივხვდი, თუ რა განსაკუთრებული ხალხი ცხოვრობს აქ. როგორც ამბობენ, ეს არის ევროპის პატარა შვეიცარია, უამრავი საინტერესო ლოკაციითა და ლამაზი ადგილით. ჩვენ ვუთხარით დევიდს საქართველოს შესახებ, რომ აქ ფონდის გახსნა ძალიან კარგი იდეა იქნებოდა და მართლების აღმოჩნდით. საქართველოში მეორე ედვარდო ფიქრობ, რომ ქვეყანას მართლაც დიდი პერსპექტივა, განსხვავებული კულტურა და გარემო აქვს. დევიდის ძალიან დაინტერესდა აქაურობით და გადავწყვიტეთ, რომ დევიდის ფონდი აქაც ჩამოსულიყო. რადიო ჰოლდინგ ფორტუნას ასევე დოქტორი კინგსლი ბრუქსი სტუმრობდა, რომელმაც აღნიშნა, რომ საქართველო არაჩვეულებრივი ადგილია განსაკუთრებული ხალხით და სწორედ ამიტომ ფონდი საქართველოში დაფუძნდა. საქართველო არაჩვეულებრივი ადგილია განსაკუთრებით ხალხით, რამაც მოიზიდა კიდეც ფონდი. აქ წელიწადში ორჯერ მაინც ჩამოვდივარ და აქაურობა ძალიან მიყვარს. შეგახსენებთ, რომ დევიდ ლინჩი თავისი ფონდის წევრებთან ერთად საქართველოს რამდენიმე დღიანი ვიზიტით სტუმრობდა. ვიზიტი დაკავშირებული იყო დევიდ ლინჩის ფონდის კავკასიის ფილიალის საქმიანობასთან, რომელიც 2017 წლის 25 ივლისს თბილისში ჩამოყალიბდა და საქართველოს აზერბაიჯანსა და სომხეთს აერთიანებს. ფონდის პრეზიდენტი კი რეჟისორი და მუსიკოსი გიგა აგლაძე გახლავთ.